მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები და ოშოძე ტარო. ასე თემაზე, ეჭვიანი და აგრესიულ, ნუ ტარო გაიშლება საჯაროდ, ეჭვიან და აგრესიულ პარტნიორზე. გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში. Раз гирчевт таро. Гахвидет ту дарчет ам уртиертобаши. Таро гаишлеба 6 позицият. Шезабамитат 6 кითხვა იქნება დასმული. Внахოთ. Როგორ ხედავს таро ამ სიტუაციას? Ეჭვიანი და აგრესიული პარტნიორი. Дарчит ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Vinț tvilis rom analogiur situația și imopepa, da, a interese psrogor moicces. Pirveli, tkven orni. Meore, tkveni cărțunove bida damochi de buleba mis mimart. Mesame, misi cărțunove bida damochi de buleba tkven smimart. Მეოთხე, რამდენად ძლიერია მისგან ძნეხი თქვენზე. Მეხუთე, როგორ გრძნობთ თავს ასეთ სიტუაციაში. Და მეექვსე, სადამდე მივა ეს ურთიერთობა, სადამდე მივა აი ასეთი ურთიერთ დამოკიდებულებით. Ესე გამოიყურება ეს სქემა და დავიწყოთ. Პირველი, თქვენ ორნი. Თქვენ ორნი. Თითქოს თქვენ გაკავშირებთ რაღაცას საერთო. Ну, რა თქმა უნდა, რაღაცა არის ის, რაც გაკავშირებთ. Ეს არის ურთიერთგაგება. Რაღაცა საკითხებთან დაკავშირებით. Მოხდა თქვენი აზრების დამთხევა. Და აი ეს გაკავშირებთ. Გახსოვთ რაღაცა სიკეთები ამ პიროვნებისგან, აფასებთ ამას და აი ამის გამო თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ ბოლოს ხაზი გადაუსვათ ამ პიროვნებას, გახვიდეთ მისი ურთიერთობიდან, თან გენანებათ, რომ აი ესე მოიშოროთ თავიდან. Არის რაღაცა პასუხისმგებლობები თქვენში, რის გამოც ამ პიროვნებას აი ესე ვერ იშორებთ თავიდან, ესე ხისტად. Მეორე, თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ. Თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ. Ну, აქ ჩანს სასიამოვნო ურთიერთობა, სიახლოვე. Შეიძლება ხანდახან ისეთი ყურადღება გამოიჩინოს თქვენს მიმართ, რომ საკუთარ თავს უთხრათ კიდევაც, რომ აი რა კარგი ადამიანია მე კიდე ხანდახან რა ცუდი ფიქრები მიჩნდება მის მიმართ. Მესამე, მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მისი გრძნობები და დამოკიდებულება. Ეს ამ ადამიანს უნდა ურთიერთობაში იყოს ო ლიდერი, წამყვანი, რომ უჯერებდეთ მას, რომ მისი აზრი იყოს მთავარი. Ამბიციური პიროვნება, ნუ რაღაცა საკითხებისთვის მიუღწევია კი ბატონო თავის ცხოვრებაში. რაღაცისთვის მე ვკითხულობ ტექსტს ახლა, რა ტექსტი წერი აქ. Განმარტება, ამბიციური, წარმატების მიღწევა, კარიერა, თითქოს მაღალი პოზიცია უჭირავს, რაღაც ხელმძღვანელი პიროვნება, რაღაც დაწესებულებაში, ან შეიძლება რაღაც თავისი კერძო ბიზნესი კონდეს. სხვათაშორის აქვს მოწოდება, რომ დიდებისკენ აქვს, იცით, მოწოდება, რაღაცნაირად სხვებზე უკვე უფრო აღმატებულია. Და თავისავზე ცოტა რაღაც დიდი წარმოდგენაც აქვს. უყვარს ძალიან ყურადღების ცენტრში ყოფნა. მეოთხე. Რამდენად ძლიერია მისგან წნეხი თქვენზე. აქ ჩანს შუადღის გზა. სადაც იქნებით მარტო თქვენ. Და ვნახოთ აბა როგორი იქნება ეს გზა.
კითხვის ნიშნები. ძნეხი, რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი მოუსვენარი ურთიერთობა. Ეს არის მოუსვენარი სიყვარული. Პიროვნება, რომელთანაც თქვენ ხართ, თან გიყვართ, მაგრამ თან უკვე აუტანელია მასთან ყოფნა. Რატომ არის აუტანელება, ვკითხოთ ერთი უშო წინდაროს. Როგორ ხედავს ამ პიროვნებას? Როგორ ხედავს ამ პიროვნებას, ნახოთ. Ამ პიროვნებას ხედავს აი ესეთნაირად, აგრესიულს. Აგრესიულს, ეს არის პიროვნება, რომელიც აი თუ ხასიათი არ არის, ხო? Აი შეუძლია, რომ უბრალო რაღაცაზედაც გაგიჟდეს, განერვიულდეს და აქედან შექმნას რაღაცა პრობლემები. Საჩხუბარი პრობლემები, საკამათო პრობლემები. მეხუთე. როგორ გრძნობთ თავს ასეთ სიტუაციაში, აი ასეთ დაძაბულ სიტუაციაში? ემოციური გარღვევა. Ძალიან მოქმედებს მისი აი ეს ჯაჭღანი, მისი ეს რაღაცა ნეგატიური, აგრესიული ლაპარაკი და ზოგჯერ შეურაცხმყოფელი ლაპარაკიც. ახასიათებს ხშირად აი ესეთი თქვენი დამცირება. Შეიძლება მეორე წუთში ან მეორე დღეს მოგიბოდიშოთ, მაგრამ როცა არის განერვიულებული ეს ადამიანი, ვერ აკონტროლებს თავის სიტყვებს. Შეიძლება ისეთი რამე გაკადროთ, რამაც ძალიან გადგინოთ გული. ემოციური გარღვევა ჩანს აქ, როგორ გრძნობთ თავს აი ასეთ სიტუაციაში. Სადამდე მივა ეს თქვენი ურთიერთობა, ნახოთ. Თუმცა არა, ჯერ თავი შევიკავოთ, იმიტომ რომ აქ მე მაქვს რამდენიმე შეკითხვა უშოძენ ტაროსთან. Მესამე, მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ნახოთ ერთი ოშო ძენტარო როგორ ხედავს მის გრძნობებს და დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. გაინტერესებთ ალბათ, ხო? მისი გრძნობები და დამოკიდებულება. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თითქოს ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს ამ ადამიანს. ერთ წუთში თუ გაგიჟდება და დაძაბავს სიტუაციას, მეორე წუთში დანაშაული შეგრძნება აქვს ძალიან დიდი. Ნამდვილად აქვს ამ ადამიანს ფსიქოლოგიური პრობლემები და კარგი იქნებოდა, რომ გაიაროს ფსიქოლოგთან რაღაცა ეს ერთი კურსი მაინც, ან გაესაუბროს. აი ნახეთ, დანაშაულის შეგრძნება, ნამდვილად აქვს დანაშაულის შეგრძნება ყოველი ამ უსიამოვნების მერე. Შემდეგ, რაზე შეიძლება და შეგ აი ეს მაგალითად მეორე თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ ნახოთ. ოშო ძენტაროს გითხოთ. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება. ნახეთ აქ რა ჩანს. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება არის ძალიან ისეთი, გიყვართ ეს ადამიანი. თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ თავი შეიკავე. Gadi am ურთიერთობიდან გაუფრთხილდი საკუთარ თავს, მაგრამ თქვენ არ გესმით მისი, თქვენ მაინც წინ მიდიხართ. აბა ვნახოთ ამაზე და შევეკითხოთ, რამდენად ძლიერია მისგან ძნეხი თქვენზე. შევეკითხეთ ამაზე. ერთი წამით. აი ეს პირველი. Თქვენ ორნი, როგორ ხედავთ თქვენ ორს? ოშო ძენტარო. როგორ ხედავთ თქვენ ორს? ოშო ძენტარო. ესე იგი, მიმდინარეობს საჯარო გაშლა აგრესიულ პარტნიორზე. ეჭვიანი და აგრესიული პარტნიორი. აბა ვნახოთ. Თქვენ ორნი, როგორ ჩანხართ თქვენ ორნი? ეს ურთიერთობა უკვე უახლოვდება რაღაცა, ასე ვთქვათ, კულმინაციას. Ან იქნებით ერთად, ან დაშორდებით. გააჩნია ახლა თქვენ თუ მოითმენთ, თქვენ თუ შეგიძლიათ ამ ურთიერთობის აი ესეთი პიროვნების მოთმენა და ატანა, მაშინ იქნებით ერთად, კი ბატონო. იქნებით ერთად, მაგრამ თუ არა, თუ გადაწყვეტთ, რომ
დაუსვათ წერტილი ამ ადამიანს, მაშინ თქვენ მოიპოვებთ სიმშვიდეს, სიწყნარეს, ჰარმონიას, თუმცა იქნებით მარტო. აი ეს, ნუ რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო. ეს არის უბრალოება, ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად პოვებს აი ამ მარტოობაში სიმშვიდეს, ჰარმონიულ სიმშვიდეს, სიწყნარეს. Da bolos დაპირებული მეექვსე არკანი, სადამდე მივა ეს თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ, სადამდე მივა. Opa! Ამოვიდა დესტრუქციული არკანი, პიროვნება, რომელიც, ნახეთ, ენერგიას გართმევთ. Აი ეს ურთიერთობა შემოკარგო, რომელშიც იმყოფებით თქვენ. ეჭვიანი და აგრესიული პარტნიორი. გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში. Დესტრუქციული ძალები. Ნახეთ ახლა რა წერია. Თქვენ ვეღარ მართავთ ამ ურთიერთობას. Თქვენ ჩახართ აქ სუსტი, როგორც სუსტი რგოლი. Манипуლირებას ახდენს კონკრეტული პიროვნება თქვენსას. Ეს არის აგრეთვე მაგიური ზეგავლენაც. Ну, ახლა რა მგონია, მან ჯადო გაგიკეთოთ, მაგრამ თვითონ ამ ადამიანში რა ენერგიებიც ტრიალებს, ეს უკვე მაგიის ტოლფასია ჩათვალეთ. Destrucțiuli xasiatis magiuri zegavlena. Ai ეს არის. Destrucțiuli xasiatis magiuri zegavlena. Წვეთ წვეთ გაცლით თქვენ ეს ადამიანი ენერგიას. Ამაზე დაფიქრება ღირს, მე მგონი. Ვინც იმყოფებით ეხლა, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, ვისაც გენიშნათ ეს ინფორმაცია, ჩემოკარგებო. Და ვისაუბრეთ ჩვენ ეჭვიან და აგრესიულ პარტნიორზე. Დაუყოვნებლივ მიიღეთ ზომები. Თუ თქვენ თავს დაღლილად გრძნობთ, თუ თქვენ თავს გრძნობთ დაჩაგრულად კონკრეტულ პიროვნებასთან, მაშინ დაუყოვნებლივ უნდა მოიფიქროთ რაღაცა და უშველოთ საკუთარ თავს. აი ეს. Ამას გირჩევდით მხოლოდ და მხოლოდ. Ხოლო კონკრეტული პიროვნებისთვის ილოცოთ, რომ მოუხმოს ჯგუას, რომ გახდეს უფრო შვიდი, წყნარი, სხვა თორეფერი რელიგიური, ეს დამშვიდებს აი ეს კოსმიურ ძალებთან ეს დაახლოვება, ლოცვები და მედიტაცია. Ასე რომ ვიფიქროთ ერთმანეთზე, ვიზრუნოთ ერთმანეთზე, თქვენ დააღწიეთ თავი და თან ილოცეთ მისთვის. შეგიძლიათ ურჩიოთ კიდევაც, სანამ ერთად ხართ, ურჩიეთ, რომ ტაძარში იაროს. ხო შეიძლება, რომ დაკვეთ აი ამ ნებაზე მაინც. Iarăt ertat tazarshi sheliba damshvites, daqnades, dalagdes tkveni urtiertoba. Tkveneri gamosavali da iknebit ertat. Daakvirdit tu ushvelis es ambavi da iknebit ertat. Ai eseti iqo es informatsia chemokargebo ეჭვიანი da agresiuli partneri gasva tu darchena am urtiertobashi. Didi magloba rom iqavit chemtan ertat. Daitvalisinet es rchevebi da iqavit bednieri. Შეაფასეთ ვიდეო, ჩემო მეგობრებო, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, დააწკაფეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.